Abkhazuri medyis informatsiit okupirebuli Abkhazetis egret tsodebuli ekonomikis ministri Kristina Ozgani Gushin ramdenime saatis ganmolobashi zugditchi imqopeboda. Amis shesakheb informatsias Abkhazur Telegram arkh Nuzhnaya gazeteze daqdnobit mozdraoba Abkhazetisvis avtselebs. Gavtselebuli informatsiit marionetuli rejimis tsarmomadgenelma shekhvedra Engurhesis khamzghvanelobastan gamarta, tumtsa raze isaobres mat dakhrul qarsmigma utsnobia. Arsebobs mosazreba rom shesadzlo parul audientsiaze marionetuli rejimis tsarmomadgenelma bolo khanebshi Elektroenergiis krizisis fonze, droebit okupirebuli Abkhazetistvis savaraudot, elektroenergiis mitsodeba itkhova. Ჩვენი წყაროები უწყებიან რომ 22 დეკემბერს აფხაზეთის ეგრეთ წოდებული მთავრობის წარმომადგენლებმა ეკონომიკის მინისტრის კრისტინა ოზგანის ხელმძღვანელობით ზუგდიდში მოლაპარაკებები გამართეს ინგურჰესის ქართული ნაწილის ხელმძღვანელობასთან. წყაროს ცნობით აფხაზეთის დე-ფაქტო ხელმძღვანელობამ საქართველოდან ელექტროენერგიის მიწოდება მოითხოვა. თუ ჩვენი წყაროებიდან მიღებული ინფორმაცია შეიცავს უზუსტობას, მაშინ ველოდებით განმარტებას და მზადვარდ გამოვაქვეყნოთ. თუ სანდოა, მაშინ აუცილებელია იმის თქმა, რაზე და რა პირობებში იყო შეთანხმებული საზოგადოების ზურგს უკან. Namdulat iqo tu ara Kristina Ozgani zugditchi kartul otsnebashi amtkitseben rom gavtselebuli informatsiis shesakheb araperi itsian. Ar maqs samtsukharot amis shesakheb informatsia amis taobaze amtsukhas veraperis getqvit, amis taobaze kompetentur datsebulobtan da daazustot es informatsia da amis mitebit geknebat pasukhebi. Partiya Lelum rigit meore qriloba gamarta sadats delegatebma partiis tamjdomare politsabjo da sarevizio komisiis tsevrebi aerchies. Partiis archeulma tamjdomare Mamuka Khazaradzem samomavlo gegmebze isaubra da tkva rom momaval tsels sakartvelo dit gamarjobas izeimebs. Misi tkmit 2024 tslis archevnebis shemdeg kartuli otsneba khelisuflebashi agar ikneba. Bidzina Ivanishvili ki Moskovshi ikneba gaktseuli. Chven ert tselitsatshi tkventan ertat tsel sakartvelostan ertat vizemebs dit gamarjobas. Ეს გამარჯობა იქნება მაშინ როცა დამთავრებული იქნება მომავალი წლის არჩევნები და ქართული ოცნება აღარ იქნება ხელისუფლებაში და ბიძინა ივანიშვილი იქნება მოსკოვში. აი ეს იქნება დიდი გამარჯობა და ეს იქნება ნამდვილად ესე. იმიტომ რომ ქვეყანა პრაქტიკულად იღუპება. იღუპება უმუშევრობის გამო, იღუპება სამუშაო ადგილების არარსებობის გამო. Uzarmazari pasebis gamo, emigratsiis gamo, akhalgazdebis gadinebis gamo, pensionerebi romlebits qoveldgivrat gadarchenisvis ibrzvian da uamravi sva problema, romlis shecherba ki ara, romlis gaghvioba khteba kartuli otsnebis pirobebshi. Partiis qrilobaze sitqvit gamovidnen lelos sva liderebits, mati mtavari satkmeli iqo, davibrunot chveni kveqana. Lelos amotsana, rom ქვეყანამ სწრაფად გადადგას ევროკავშირის ინტეგრაციის გზაზე ნაბიჯები და რატომ უნდა გადადგას სწრაფად ეს ნაბიჯები? იმიტომ რომ ეს ნიშნავს უსაფრთხოებას, ეს ნიშნავს კეთილდღეობას, ეს ნიშნავს ჩვენი იდენტობის შენარჩუნებას, ჩვენი წმენის შენარჩუნებას. ეს არის ევროკავშირში წევრობა. ეს არის სწორედ ის სიკეთეები, რომელიც ევროკავშირის წევრ ქვეყნებს გააჩნიათ და ის წარსული, რომელიც ნიშნავდა სწორედ იდენტობის გაქრობას, რომელიც ნიშნავდა ჩვენი წარსულის დავიწყებას. ეს უკვე ჩავაბარეთ ჩვენ წარსულს, ეს გავაკეთეთ მაშინ, როდესაც ხელი მოვაწერეთ ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტს. დავიბრუნოთ ჩვენი ქვეყანა. რას ნიშნავს ეს? ჩემთვის ეს ნიშნავს, რომ დღეს ისევე როგორც ბევრი რამ ამ ქვეყანაში პოლიტიკური პროცესიც არის მიტაცებული. Da tu politikuri procesi ar aris khalkhtan da tu is ar aris khalkhis aseti politikuri procesi veri mushaobs adamianistvis da kveqanas cin wer tsaiqs amitom chven bevr ramestan ertat unda davibrunot politikuri procesi ar sheidzleba politikur proces martavdes da dominirebdes 1 2 an tundats 10 adamiani soret lelosnaer politikur zala sheuzlia სიახლის ახალი თაობის ახალი ხალხის პოლიტიკაში შემოყვანა და ამ ახალ თაობას და ახალ ხალხს შეუძლია საბოლოო ჯამში ამ გარდამტეხი ცვლილებების მოტანა, რომელიც თითოეულ ჩვენგანს ასე ძალიან ჭირდება. ჩემთვის ლელო არის იდეა, ამავდროულად არის საქმე, რომელიც ძალიან აკლია ჩვენ ქვეყანას და ლელოს შეუძლია ამ ახალი საქმით, ახალი იდეით, ახალი ხედვებით და ახალი ადამიანებით
პოლიტიკის მიმართ დააბრუნოს რწმენა. ყრილობაზე შეკრებილ საზოგადოებას სიტყვით მიმართეს უკრაინაში მებრძოლმა ქართველებმა. წრილობის ბოლოს კი მამუკა ხაზარაძემ შიდა პარტიული არჩევნების შედეგები გამოაცხადა. მე და ეს ადამიანებს უპირისპირდებით თელ ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად აგრესორ რუსეთს. დღეს თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი დღე გაქვთ და გილოცავთ ლელოს გუნდს ულოცავთ მთლიანად, ლელოს ამორჩევებს ულოცავთ. მინდა წარმატებები გისურვოთ. ლელოს გუნდს აქვს რესურსი, ძალიან ბევრი განათლებული ადამიანის, იურისტების, ეკონომისტების და რასთავარია ლელოს მიდგომა, ეს არის პროდასავლური ძალა და ეს რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და მისაღებია. ამიტომ გისურვებთ წარმატებას მომავალ არჩევნებში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი პირი დააკავა, ორ პირს კი ბრალი წარედგინა. უცხების ინფორმაციით, ბრალდებულები კანონიერი ქურდების და კრიმინალური ავტორიტეტის სახელით უკავშირდებოდნენ სხვადასხვა ბიზნეს საქმიანობაში ჩართულ პირებს და ქურდული წილის სახით თანხის გადახდას თხოვდნენ. ასევე დაზარალებულებს დაშინების მიზნით თვალთვალის შედეგად გადაღებულ ფოტოებს უგზავნიდნენ და დაუმორჩილებლობის შემთხვევაში სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდნენ. Oğlunun sözünü dedim bunlar. Zaten vermişsem pul. Ben bende pul yok dedim. Dur bir hesaplayayım ben sana. Hacer pul yok. Pul yok dedim ki ben. Senin ağzını tıraşın. Daha mı kulaklarını indi ben de çiteleyeceğim. Kulağının bu birine güllü kuandı o birine ayrı çıkandım da başa şu hesap pul yoktu ne demek. Göreceğimle de yakınım sap. Ölümü hazır arkana seni vuracağım. Bir vaktim var. Kardeş 100 bin dolar, ben bir yerde görmemişim, 100 bin dolar aldım. Kardeş benim ne boyda borcum, harcım, ne boyda bencim var, biliyor musun? Esat ben bilirim, sen ne var, sen neyin var, neyin yoktu, ben her şeyi bilirim. Ben bilmiyordum, sen neyine meşgul, sen ne var, sen neyin ise. Şinagan Sakmete Saministros informatsiyit Mosamartlis Ganchinebis sapudzvelze Kurduli samqaros sakmianobis mkhardacharis braldebit 60-lamde piria dagavebuli amave braldebit sajelaghsrulebis datsesebulebashi brali tsaredgina 42-lamde pirs aseve Kurduli samqaros tsevrobis faktze brali daustrablat tsaredgina amjamat sakartvelos fargleps garet mqop Interpolis tsiteli tsirkularit dzebnil 30-lamde pirs danashaulebi 10-lamde vadit patimrobas itvalistsinebs Gardashman da man hechbir shey Chanda navarna yok man yaxsa bilirim burada olduğumdan da haberim var. Vakıca seni kim aparım onun da haberim var. Elbette siz sözünüz değilsiniz. Ben bana hiç kulağı açmasınız ki. Neşidanlı güllü adamın ağzına girende onda danışmaya imkanı olmuyor. Şedi kar, tuara bir de bir ona çakıydık. Arz, sağa ne sola bir de bir. Solum dem oveydi. Batara zalaşı, onda şevide boluşu yapar. O, batara zalaşı. İlk dit zalaşı arkada koydu. Ak o bunahe otak şeyleri kapat. Kokat çektim öyle böyle kadar. Ha. Ha çok amur. Bu kasan sakla biz kalır. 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 Მიეცით ბავშვებს უფასო საკვები, აქ ბავშვებს შეათ. ამ ლოზუნგებით დღეს დედაქალაქში საპროტესტო მარში გამართა. აქციის მონაწილეები პირველკლასელებისთვის კვების უფასო პროგრამის დანერგვას ითხოვდნენ. აქციის შემდეგ პირველი გიმნაზიიდან განათლების სამინისტრომდე მსვლელობაც გამართა, რომელსაც მოსწავლეების მშობლები და მესამე სექტორის წარმომადგენლები შეუერთდნენ. აქციის ორგანიზატორი მოძრაობა ხმა იყო. ვასწავლი ორ საჯარო სკოლაში, 11 და 13 საჯარო სკოლაში, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ჩემი შვილი არის კერძო სკოლის მოსწავლე, მე ვაფიქსირებ როგორც მშობლის პოზიციასაც და როგორც მასწავლებლის პოზიციასაც. პირველ რიგში მარტო განათლება არ არის თავარი, განათლება სჭირდება იმ ზურგის გამაგრება, რაც არის სასკოლო კვება. ყოველთვის იცოდეთ, რომ თუ ბავშვი არ არის ნაკვები, ამას მიზეზი არა, არანაირი მიზეზი არ ჭირდება, რის გამო ვერ მოახერხა კვება, დილით ვერ მოასწრო, ფული არ ქონდა თუ რა, ყველა ბავშვისთვის უნდა იყოს სასკოლო კვება უფასო. იმიტომ რომ შეგვყავს სხვადასხვა სოციალური ფენის ბავშვები და რომ იქ იყოს თანაბრობა და ამყოფ ქონდეს დაყოფა ბავშვებს შორის, აუცილებლად მოვითხოვთ დღესვე, არ ჭირდება ამ პროცესს გადადება 2024 წლიდან, უნდა ჩაეშვა სკოლებში სასკოლო კვება. უფასო სასკოლო კვება ეროვნული კონსენსუსის, ეროვნული თანხმობის საგანი უნდა გახდეს. ეს გჭირდება ყველას, განირჩევა ჩვენი რელიგიური, ეთნიკური, კულტურული სხვაობებისა.
ამან დროს უნდა გვახსოვდეს, უფრო უფასო სასკოლო კვება დაპირებების მიუხედავად ვერ იქნება წყალობა და ვერ იქნება საჩუქარი. ის შეიძლება მოიპოვოთ მხოლოდ ერთად ბრძოლით და ამ საკითხის გარშემო ეროვნული თანხმობის შენებით. სასწაული ხდება მხოლოდ საერთო ძალისხმევით. საერთო ბრძოლა არ გულისხმობს მხოლოდ ბარიკადებზე ან ქუჩაზე დგომას. ის გულისხმობს უფასო სასკოლო კვებაზე ლაპარაკსაც, სხვების დარწმუნებას და აგიტაციას, მათ შორის იმ ხალხთან, ვისაც ყოველდღე ხვდებით ჩვენ სოციალურ წრეებში. ნაციონალური მოძრაობის და სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერები რეგიონებში შეხვედრებს აგრძელებენ. დღეს ლევან ხაბეიშვილმა და გიორგი ვაშაძემ შეხვედრები გამართეს ხობში, სენაკსა და ზუგდიდში. გამარჯვების პლატფორმის ლიდერების თქმით, თავარი სასაუბრო თემა რაიონული ორგანიზაციების წარმომადგენლებთან და მხარდამჭერებთან 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები იყო. ვისაუბრეთ 2024 წლის საარჩევნო სტრატეგიაზე, გეგმებზე, გამარჯვების კოალიციაზე და იმაზე, რომ ეს გამარჯობა, რომელთაც დაწინაურებულია ქართველი ხალხი, ბოლომდეა მისაყვანი და მე დარწმუნებული ვარ პრეზიდენტ სააკაშვილის ლიდერობით. ქართველი ხალხის უშუალო ჩართულობით და თანამონაწილეობით ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ცხადია, ხობში ჰქონდა საუბარი პოლიტიკურ დევნილ ლექსო რაფავაზე, რომელიც ასევე პატიმრობაშია იმისთვის, რომ ის აქტიურობდა რუსული ოცნების წინააღმდეგ, იმისთვის, რომ ის არ შეეგუა უსამართლობას და შესაბამისად აქ ყველას კარგად ესმის პოლიტიკური დევნის ფასი. დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში ჩვენი გამარჯვება იქნება ქართველი ხალხის გამარჯვება 2024 წელს. გულოცავთ ყველას ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს და მთავარი საკითხი, ჩვენი ეროვნული იდეა არის სულფასოვანი, სწრაფი წევრობა ევროკავშირში, რაც ნიშნავს მშვიდობას, კეთილდღეობას და საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენას. მობილიზებული ვართ წელს ქართველმა ხალხმა გამოიმარჯვა 1-0. მომავალ წელს საბოლოო გამარჯვება არჩევნებში, რომელიც დააჩქარებს რეფორმებს და დააჩქარებს ჩვენს ინტეგრაციას ევროკავშირში. ან ეხლა, ან არასდროს. ეს არის შინაარსი. ქართულ ოცნებას ნუ გამოუსმენთ, იმიტომ რომ მათი გზა არის ჭაობისკენ გზა. ჩვენი გზა არის გზა სწრაფი განვითარებისკენ, ევროკავშირისკენ, მშვიდობისკენ, კეთილდღეობისკენ, ემიგრანტების დაბრუნებისკენ, სამუშაო ადგილების შექმნისკენ და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისკენ. საქართველოში დღეს 4.4 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. ბიძგები თბილისის დროით 9:26 დაფიქსირდა. ინფორმაცია სეისმური მონიტორინგის ცენტრი აფრთხილებს. მიწისძვრის ეპიცენტრი ქალაქ თელავიდან 30 კილომეტრში, კურორტ თორღვას აბანოსთან, დილის საათებში დაფიქსირდა. მიწისქვეშა ბიძგების სიღრმე 15 კილომეტრი იყო. თბილისის მერიასთან ევროკავშირის დროშის დაწვისთვის პრორუსული ძალადობრივი და ჰომოფობიური ალტინფოს წევრი ირაკლი მარტინენკო დააჯარიმეს. ზურა მახარაძის მიმართ კი ადმინისტრაციული საქმის წარმოება დაიწყეს. გავრცელებული ინფორმაციით, მარტინენკო 1000 ლარით დაჯარიმდა. რაც შეეხება მახარაძეს, მას იგივე ქმედების განმეორებით ჩადენას ედავებიან. ეს მუხლი 2000 ლარიან ჯარიმას ან 15 დღის ვადით ადმინისტრაციულ პატიმრობას ითვალისწინებს. გუშინ საღამოს პრორუსული პარტია კონსერვატიული მოძრაობის ლიდერებმა ზურაბ მახარაძემ და ირაკლი მარტინენკომ თბილისის მერიის შენობიდან ევროკავშირის დროშა ჩამოხსნეს და ადგილზე დაწვეს. ამის ამსახველი ვიდეო პროპაგანდისტული მედია საშუალების ალტინფოს გვერდზე გავრცელდა, სადაც ჩანს დროშის ჩამოხსნის და ცეცხლის წაკიდების კადრები. ვიდეოში არ ჩანს მერიის დაცვის მხრიდან რაიმე რეაგირება. პრორუსული პარტიის ლიდერმა ზურაბ მახარაძემ თქვა, რომ გუშინდელი ქმედება ეს იყო პროტესტი ცხეთის გამგეობაზე აღმართული ევროკავშირის დროშის დაწვის გამო ლაშა შარ ხიასთვის პატიმრობის შეფარდების წინააღმდეგ. რაც გააკეთა ლაშა შარუხიამ, ზუსტად გავაკეთეთ ქალაქ თბილისის მერიიდან ადმინისტრაციული შენობის ჩამოყალიბების დროშა და დავწერ იგივე გავაკეთეთ რაც ლაშა, ამიტომ შეიძლება იგივე გააკეთო. ეხა დავრეკავ საპატრულო პოლიციაში და იმოქმედო ჩვენ მიმართ ზუსტად ისე, როგორც იმოქმედეს. პრაღის კარლის უნივერსიტეტში დატრიალებული ტრაგედიის გამო დღეს ჩეხეთში ეროვნული გლოვის დღეა. მთელი ქვეყნის მასშტაბით სახელმწიფო და ადმინისტრაციულ შენობებზე დროშებია დაშვებული. პრაღის კარლის უნივერსიტეტთან, რომლის სტუდენტები ამავე უნივერსიტეტის ხელოვნების ფაკულტეტის 24 წლის სტუდენტმა მოკლა, გარდაცვლილთა ხსოვნას სანთლებით და ყვავილებით მიაგებენ პატივს.
Strola 21 დეკემბერს იან პალაჩის მოედანზე მდებარე კარლის უნივერსიტეტის ხელოვნების ფაკულტეტის ფილოსოფიის დეპარტამენტის შენობაში მოხდა. მასობრივ მკვლელობას 14 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. დაშავდა 25, მათგან 10-ის მდგომარეობა მძიმეა. მედიაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ სროლელმა სიცოცხლე სავარაუდოდ თვითმკვლელობით დაასრულა. Çeketiş şinagan sakmeta ministerma განაცხადა რომ უნივერსიტეტის შენობაში დიდი რაოდენობით იარაღი იპოვეს. Პოლიცია არკვევს, მსროლელი ხომ არ არის იგივე პიროვნება, რომელმაც 15 დეკემბერს პრაღის პარკში 32 წლის კაცი და მისი ორი თვის ქალიშვილი მოკლა. Პოლიციის ინფორმაციით თავდასხმამდე ცოტა ხნით ადრე გარდაცვლილი იპოვეს ეჭვმიტანილის მამაც. Საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, პრაღაში კარლის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე სროლის შედეგად დაღუპულებსა და დაშავებულებს შორის საქართველოს მოქალაქეების შესახებ ინფორმაცია არ გავრცელებულა. საქართველოს საელჩო ჩეხეთში საქართველოს მოქალაქეების საყურადღებოდ განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს საელჩო კავშირზეა ჩეხეთის შესაბამი სტრუქტურებთან და მომხდარის გამო საგანგებოდ 24 საათიან რეჟიმში ამოქმედდა საქართველოს საელჩოს ცხელი ხაზი.